კარგი მეტყევის მოვალეობა ის არის რომ დღეს ხშირად უნდა შემოწმება შესვლა ახლა და დანახვა თუ რა უჭეს სატყეოზე ის დღეს ანუ მავნებელი თუ გაჩდა ან ხანძარი თუ გაჩდა ან თუ ბრაკონიერული ანუ უკან ხეთრის მოპოვებასთან დაკავშირებით ეს ყველაფერი არის მეტყევის ყოველდღიური ცხოვრება. დღეს ნანელა მიექცა ყურადღება და შემცედა ეს უნებავთო დღეში მოპოვება ხეთრის და ეს ძალიან კარგია. ასე რომ რასაც ვფიქრობ ეს დღეს ხალხიც მიხვდა რომ ეს ხანძარმა მის შემდეგ ხანძრის შემდეგ უფრო ხალხი მიხვდა რომ დღესთან უფრო მეტი მობიერი მოპყრობა უნდა არსებობს უფრო შეეშვა ხალხი ასეთ საქმიანობას და ცდილობს უფრო სხვა საქმე მოძებნოს. მეტყევის ოცნება არის რომ ის რაც არის ამჟამად დაზიანებული დღის ფართობების აღდგენა და სხვა დანარჩენი თამდევი პატარ-პატარა ისინი ოცნებები რასაც ქვია. სადაც უნდა წავიდეთ მაინც ბუნებასთან მივდივართ ხო? ანუ სილამაზის აღთქმის მიზნით ან რაიმე სიმშვიდის მიზნით ან რაღაცა პრობლემების მოგვარების მიზნით მაინც დღესთან მივდივართ ჩვენ. კარგი ნანია.